ვაიცოდა თუ არა ეშმაკმარო მიესო ქრისტეს უצოდველი ცხოვებით კაცთა გამოხსნა მოხერხდებოდა რა თქმა უნდა იცოდა მაგრამ მეორე მხრივ ეხლა უფრო სწორად თუ გითხრათ შეიძლება არ იცოდა მაგრამ ეხლა იზაულცევად მიხდებოდა მას ማን იცოდა ის რომ უნდა მოვლენილიყო ამ ქვეყანაზე მხსნელი, რომელიც გამოისყიდა და გაცხობრიлась. ისევე როგორც იცოდა ეს ძალიან ბევრმა ადამიანმა ისრაელში, ვისაც აღთქვა უფალმა, გამოხსნა. მაშინაც რა თქმა უნდა, სასופებელიდან იქნება გამოძევებული. هیڅ მაგას რა თქმა უნდა, იცოდო. რომ მხსნელი მოვლენილებოდა ქვეყანას. უბრალოდ იცით რა არის ישמע קי דאבניה כריסטין. ימיטרו מסתויס ארמוודגנלי יקו גמרתי תו אסה דאיםדבלבלתוס רום אסה אסה דונזה אובראלוט יצחורבדה אסה שמאקס ור צרמודגינה צמוצבוס ამიტომ იყო ეს მისთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და ბევრჯერ დაიბნა სადამასთან იერიშის მიტანა. ჯერ კიდევ მაშინ გახსოვთ ალბათ ხო, როდესაც იმარხულა უფალმა 40 დღის განმავლობაში. ეცადა მის ტუნებას და ამას ტილობდა ბოლომდე ის. მაგრამ რა თქმა უნდა მას როგორც მოსალოდნელი იყო, არაფერი არ გამოუვიდოდა და არაფერი არც გამოუვიდოდა. აسه რომ აი როგორ გითხრათ ეს ცოტა ისეთ რთული შეკითხვაა მაგრამ მე შემიძლია გითხრათ რომ კი იცოდ აი რომსაციის დარწმუნდა რომ ის ნამდვილად ღმერთი იყო და ქრისტე იყო და გახსოვთ ალბათ сахарებიდან ის მომენტები გახსოვთ როეუბნებიან ეშმაკები რომ მიزدვენ რო რა გინდა ჩვენგანი ესო ລატო მოხუდი ძროゼ ადრე ჩვენს დასაღუპავად და წარსაწმენდელად გახსოვთ ეს მომენტი და უფალი როგორ გააჩუმებს მათ ვიცით, შენ ვინც ახარ, შენ ხარ ცხებული ღვისა, ખ્રისტე ხარ და ღმერთი აჩუმებს მათ. ანუ იცი შეიძლება რა თქმა უნდა. და ის რომ უצოდველი ცხოვრების შეძლებდა კაცთა გამოხსნა, რა თქმა უნდა ეს. თავისთავად იცო და ემიტო რო აბა უצოდველი ცხოვრების გარეშე წარმოუდგენელი ικნებოდა და შეუძლებელი ικნებოდა რა თქმა უნდა გამოხსნა.